მოგესალმები ძვირფასო მაყურებლებო. ვიწყებ სასიხარულო არა, მაგრამ საინტერესო ინფორმაციით. Ესე იგი, ჭუტლექსა კიდევ ერთხელ გაიძახნა. Ოღონდ როგორც უკვე ხვდებით, აქ არის მკაცრი მასკედოვეთნის როგორ არის მიმდევრობა რა, რომ ჭუტლექსა ამბოლ დროს იძახნება მხოლოდ კაზიონის სახლებში, ანუ რაღაც დაწესებულებებში. Amas tine ebze gai zugna parlament și gintis cu itro gamu agdes, e hla America și. America și... America sa alcio și. Nu, America, rai, America sa alcio are. Tu incidentis gamu zi bașet, gheba federalului biuro gamu zi ebze. Bolo unda ikos Vatican. Sixtis capeli cu itro kontrols. Vin me cenzat. Șveițare ni lori. Ca uketos, ra. Ho, e ha, ce ma rat, kma unda ara pedagogii uria, da, ce nu... Veranerat. Gmobt qualgan, ogar aris savshamnuluri teksti, gmobt zaladobas. Gmobt zaladobas da magram ar unda moaqolo. Gmobt zaladobas. Gmobt zaladobas. Akhla rakhdeba. Ara, modi ekha mousminot tavat chutleksas ra. Aushit sheleba. Tsveuli 1 200-ian 300 stumari inga. Dedas pitsavar shokshi var, egeti rame მე არ ვიცი. წარმოგიდგენია ამერიკის საელჩოს ტერიტორიაზე ეს ხდე გარეთ რა ხდება. მე არ შოკში ვარ. მიუმართავ კელი დეგნარს ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოს ტერიტორიაზე მოხდა ფიზიკური გასწორება ადამიანის ფიზიკური გასწორება. Ну, ქართველი არის, რა თქმა უნდა, ხა წერეთელია, მაგრამ რაღაცა მშობლიური ენა ხო უნდა ისწავლოს კარგად რა. ბიჭო, არა, მან სხვა რაღაცა არა. Fizicuri gastoreba, gastoreba. Unde a caut chems miero? Chems mier. Ho, aba ki de etxba. Biden's romi marto. Sam caros zalebs dar agatsa intergalacticur sistema. Aba America. Darth Vader. Jo, ho, dam taure da me agatsa no. Fizicuri gastoreba, adamianis mimart. Konkretuli chems mimart. Chems mimart fizicuri gastoreba mokhta. Konkretuli. Adamianis mimart konkretuli. Ege kha, agatsa chveni zaan akhlo. Heroiulobs. Zaan akhlo mezobeli eris leksika. Helaus. Helaus. Da, ბავშვობა ახსენდება. ბავშვობისენა ახსენდება აღელვების დროს. გააგრძელე ვიდეო. შენ მე რატო დამარტყი? გააგრძელე ვიდეო. ბავშვი? მე დავიტოვებ, ნო. კეთილი ინებეთ და გაასაჯაროვეთ კადრები, მიეცით მედიას კადრები, როგორ უსწორდებიან ქართული ოცნების დეპუტატები ადამიანს. ბატონო, რა მოხდა? ისტორიაზე მოხდა კრიმინალი. როგორ მოხდა? შეგიძლია მოგიყვე, იმიტომ რომ ძალიან ძნელა წარმოს. ერთი წუთი. ცოტახანი აბსტრაგირება, ხო შეგვიძლია ადამიანები, იმიტომ რომ აბსტრაგირება შეგვიძლია. ინგას რა ბროშკა უკეთია, თუ შეიძლება გაუშვით რა. Stop card. რა არის? თამარ მეფის ორდენი. აუ, ძალიან ცუდი რაღაცა თქვი ახლა. დავიდა. სადგენია, როდესაც მე პროდიუსერმა მითხრა ეს ამბავი, გულწრფელად გეტყვი, ვერ მივხვდი ამერიკის ამიტომ გეუნები ინგა, მე რო ბევრი არ ვილაპარაკო, მე რო ბევრი არ ვილაპარაკო, 200-მდე სტუმარი იყო ეპიცენტრში, მე რო ბევრი არ ვილაპარაკო, კელი დეგნას მიუმართავ. თქვენ ტერიტორიაზე მოხდა ჩემს მიერ ფიზიკური გასწორება. გასაჯაროვეთ. ჩემს მიერ მე დავარტყიო. მეცებიო. მე და რა ენაზია? რა ერის ენაზია ესა? მე და ფილიპინების. არ ვიცი ახლა რა. სად უმიზნებ? არსად? ხო და აბა რა გინდა? მე მინდა რომ ქართული იყოს თავანკარა. ჩემს მიერ გასაჯაროვეთ. ისეთივე როგორიც არის. ანუ დავარტყიო ვიღაცას რა გინდა ახლა შარტი. ის კაცი რა გინდა? წერეთელმა კაცმა ესე არ უნდა იმეთქვა. მე ვიღაცაო დავარტყი ჩემს მიერ იყო განხორციელებული ძალადობაო. მე დავარტყიო? აქ ეგრე ამბობს რა გინდა? ხო, კი ბატონო. ჯაროვეთ კადრები ყველანაირი. არ მაინტერესებს რომ ეს არის ქართული ოცნების დეპუტატები. გაასაჯაროვეთ დღესვე კადრები. 200-მდე კამერა იქნებოდა, მანდ და მე თვითონ დავაფიქსირე. ანუ თვით მხილველებიც იყვნენ, ვატო, მომიხევი რა, ძალიან კარგი. უამრავი, უამრავი. რა მოხდა? უამრავი. ონა ოხანაშვილი დაიძრა ჩემსკენ, მოყვა ზარქუა. ონა ოხანაშვილი. ბიჭო, შეიძლება მონას თქმა უნდა და გამორჩა რა. ონა. ონა ოხანა, ვიღაც არის ონა ოხანაშვილი. და ის და იმან იძალადა. არა, გავი. ეს როგორ წამოს ჩემს მიერ? ბიჭო, მარგარინი ხო არის როლა? ონა, დავიდა. ოდიშარია გალობრიშვილი მომიჭირა ხელზე, დამიწყო გარჩევები. რა შეუნებოდა? რა ოხანაშვილი რო ოხანაშვილი რო ქუჩურს გარჩევას დაგიწებს, ხო თავი უნდა მოიკლა.
ეს ხო ცნობილი კუჩის ბიჭია რა. ისპალნიწელი. მამიკოს გაბლაწევებული მზე. დალში. აგაცებს მიყვირო და მე ხელი მომიქნია სახეში, მე სანამ აზე მოვედი, მე მეორემ გამწია და მეორემ მომიქნია ხელი სახეში მომხვდა ორივე. ეს ლაჩრები ანთავმოყარეობა არა, დასტუმარმა სპინძლობა ამერიკის საელჩოში. ამას რო დადგავ, წარმოგიდგენია შენ ქვეყანას რას უშვებია? ელჩი იყო ალბათ 50 მეტრაში სავარაუდო. მეტრაში. ბატონ, რა გიქნება? ტერიტორიაზე სტუმრები სადაც ორ აი ვიდრე ეს ხელის გარტყმა მოხდებოდა, რა რაც გირჩევდნენ, არ აკმეების გარჩევა და ისე უცებ მოხდა, ინგა. ინგა ისე უცებ მოხდა ეს ერთი ხელი მეორეს, მე ჩიკამესროლა და მინდოდა, რა ვიცი, დამელეცა თავზე, მაგრამ ნუ აი წარმოუდგე, ისე დავიბენი აი. ანუ ამან არ იმოქმედა, კუჩურად უნდა. ანუ არც აუხსნეს პრინჩინა, მე კი ვიცი რაც მოხდა და მე კიდე მოგიყვებოდა, ჩვენ ყველამ ვიცით გვანრისგან, მაგრამ ეს რას ყვება, რომ იმენა სტრაფად, ცახ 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 და სტრაფი ტრახი იყო. მე უცებ დეფეკაცია მოვა. იმენა სტრაფად, სტრაფად ცემს. ხო, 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 დაარტყეს და გავა. აი, ეხლა ლოგიკურად რო გავყვეთ რა. რა ლოგიკურად ვიცით რა, რაც მოხდა. არა, ხო და ლოგიკურად რო გავყვეთ ხო, ჩვენ მოვისმენ ბეიბი ჭუტლექს ამრევები ცილაპარაკა და ბეიბი ჭუტლექსას ნათქვამში ჩანს ესეთი რაღაც, რომ ესე იგი ყოველგვარი მიზეზის გარეშე, ყოველგვარი საფუძვის გარეშე. აი ესე ვერნული ანრი ოხანაშვილი დაინახეს ბეიბი ჭუტლექსსა და გამოეთნენ, ეხა ეს უნდა გავლახოთო. და ზოგმა ჭიქა ესროლა, ზოგმა სახეში გაარტყა. ანრიმ დაარტყა. მე ან ზარქუ ამან ბექამ გაიყვანა და დაარტყა. და მე კიდე ერთი და ჭიქა ესროლეს. ხო. საუ ყოველგვარი მიზეზის გარეშე. ვაფშე დავიწყოთ შეკითხების დასმა, გინდა? შეკითხვა ნომერი პირველი და ამწი ამყევით რა. ბიჭო, ამას რო ეპატიჟებით ვირფასო ამერიკელებო, პროსტა ისე გეკითხებთ, ერთხელ მაინც ჩვენ დაგვატიჟეთ რა, მედია არა ვართ თუ რეიტინგი არ გვაქვს და რაღაც. აი პროსტა წამლათ ერთხელ, ჩვენ გვიხარია ამერიკის დღესასწაული, ხო? დაბადების დღე, ხო? 4 ივლისი. 4 ივლისი, ხო? 3-ია, მაგრამ 3 ჯერ 4 წინასწარ ვიხდი, წინასწარ ხდება, ხო? წინასწარ ხდება, ხო და. ხო, რატო არა? რა ვიცი, რატო არა, ჩვენც მოვალთ, რა ვიცი. ჭუტლექსას თუ ეძახით, ჩვენ მე დამოუკიდებლობის დღეზე პრეზიდენტის რეჩი, ფილმი დამოუკიდებლობის დღეზე მაგ რეჩით მივალ, მიულოცავ რა. კი ბატონო, არა, არა, ირონიის გარეშე მოვალ. Ну, კარგი, თქვენი გადასახადია. ჩვენ ხარ, კი არ გეხვეწებით, არა, პროსტა გვაინტერესებს, რომ არასოდეს სრულად გიგნორირებული ვართ, არასოდეს არ ყვეძახეთ, კი ბატონო. კარგი, ეხა მეორე. როგორც ვიცით, მოხდა ესეთი ამბავი. ანრი მოყვა. მოვიდა, ჩაშურჩულა ყურში ბინძური გინება, ჭუტლექსამ და შემდეგ ამაზე ბუნებრივია ემოციები. წამოვიდა კაცია ანრი და მოახდინა შესაბამისი რეაგირება. ოღონდ ეხა ცემა და დამარტყა და დედამიტირა და გადამიარა არა. ერთი ორი მოხდა რა. ცირედად მოხდა, ხო, ესე ვთქვა რა. ეს არის მე ნაციხარი კაცი ვარ და ეს არის ციხური მეთოდი, როდესაც პატიმარი გაგყავს, მეორე პატიმარს ყურში გინებას უჩურჩულებს და იმან თავი თუ არ შეგაკავა, დაგარტყავს. ვერა ვერ ხვდება თქვენ ორის გარდა რა მიზეზით დაგარტყა, მაგრამ დაწყვას ყველას ხედავს, ძალადობა ციხეში არ შეიძლება, ახსნის გარეშე ვერ ხსნის, იმიტომ რომ არავინ არ იცის რა მოხდა. სინამდვილეში ერთი კაცის გაგონილი არაფერს არ ნიშნავს, ძონ დაზარალებულის ასე ვთქვა. და მე მოდის იჩაგრება ეს ტიპი, ვინც დაარტყა პირველმა. აი ეს არის ძალიან ბინძური, აი FSB-ს მეთოდები და ციხური მეთოდები და მაიმუნური რუსული მეთოდები. თუ აინტერესებთ, ეს არის ჭუტლექსას მე აუცილებელი არის, რომ ამერიკის საელჩო როდესაც კადრებს გაასაჯაროს, გასაჯაროდეს იმ მომენტიდან, როდესაც პირველი გადაკვეთა. რა თქმა უნდა, და არა იმ მომენტიდან, როდესაც ყოველთვის უკვე მოქმედება იყო დაწყებული. პირველივე, ან როდესაც ერთ ეპიცენტრში, ერთ სივრცეში, ერთ კამერაში არიან გვერდი გვერდ, იქიდან უნდა დაიდოს უწყვეტი დაუმონტაჟებელი კადრი და ის მეორე პატიმარს ყურში. უფრო დეტალურად ყველაფერი და ნუ ეხლა რასაკვირა ხა ბეიბი ჭუტლექსასა და არიო ხანაშვილის მონაყოლს შორის და თან ვერ ბეიბი ჭუტლექსამ რა სიგიჟე მოყვა, შეუძლებელი არის რომ ეს დაიჯერო, რომ ესე მოხდა ეს ყველაფერი და აქ საუბარი არ არის რა არც ძალადობის გამართლებაზე, არც იმაზე რომ რაღაც სწორი არის სიტყვიერ შეურაცხყოფის ფიზიკურ შეურაცხყოფის პასუხი უბრალოდ ეს, როდესაც გამოდის და რო ამბობს, რომ აი მე წარმოდგენა არ მქონდა ჩემთვის, მივდიოდი კეთილი სამარიტელი ვიყავი ამერიკის საელჩოში და უცებ მწვიტეს. აქტივებული ვიყავი, რომ მიმელოცა. მე დამიმატეს და მე ჭიქამესროლეს, ნუ ეს არის უდიდესი სიაბანდი ბაზარი არა. რა. ხო, მე ამ საკითხს ისე უყურებ, რომ არც ერთ ვარიანტში მე მგონი ანრის არ უნდა დაერტყა.
itumetes americii salcioși, magram, hai mova polem, magram, gastualis din ambele erti factori, dar o anriari, cansa cu trebuie să tazare le bulite, eu pe roalis hrida. Da, traumatul a dat cu starcen lis, ro, rodul sa ții simpo pe boda, pa curian și ugeahta nertat, uirața muzala de tipi miuarda, mi-a reneșe urat scopa, dar și mdec de eu pe roal mai, e smuzala de Camu Ioana e terși, ala paraca, ala peri, surulia, canshobuli, istoria mu acolo. Tauga aprau bine. Tauga aprau bine. Da, tu de la atunci. Amași, are amași, cliana, digo, media, sa șoaleba, chartul, te o piruel. Anu muza de sa da, am scoarp șoris, tolobis nișani, anu da, sa arce, ce am tu așa, orbe, anu da, asa ubroho, am ce. Anu, igat, am turali tu agresivul tipi miuarda. Ujahtan ertat. Ujahtan mai tkui e că ujahtan ertat miuarda. Dar eu e pirul maga, că ta uprodi di boroteba, maxim troșim de media, unde e cu spascus că pleani organizația, romel sați, ase tirat, anul naga e paros. Eha, nahe, ce un guac, Andrei Sakus, e strama tu ligamut stile baier, tim hriu, meorem hriu, caos, achet. Diversiul media ჯგუფები, რომლებიც ყველა ფერს ყველანაირ პროვოკაციაზე მიდიან, დროშენ პროვოკაციაზე წამოგაგონ და ნუ ადამიანისთვის ეხლა ძალიან რთულია ყურში ჩაქჭურჩულოს აშკარად დედის გინება ვიცი თუ რაც არის დაუმთავრო ცალსახად ოდიოზურმა ტიპმა აი მაგარმა პრაძიმმა ტიპმა რომელიც აი არ ვიცი რა და ჩაქჭურჩულოს რაღაცა ბოროტება გინება ну ეგრე მართლა ჩვენი მხრიდან იოლია თქმა რომ კი ვიცით ლოგიკურად მაგრამ ემოციები გვაქვს არა კაცო ანდრეს ხო ვიცნობთ ეხა ხო დარწმუნებული ხარ იმაში რომ არც ერთ შემთხვევაში არ მივიდოდა და რა თქმა უნდა რა სიცულელი და იმას რო ყובה ოდიშარია და ზარქოა იყვნენ და რა ამერიკის ზალჩოში ესე იგი ოდიშარია ზარქოა დაინახეს გააკავეს პატარა ჭუტლექსა ამან პატრიცია არ თქვა არა არ თქვა და მერე ჭიქები დაამაფშულეს თავზე ნუ არა როგორ Prosta ragața, biroul acțiunii, mai se iti. Ratkma, unor, aman, zalian de disibinzure utra, zalian de disibinzure. Metodia, ega. Metodia, iti. Rogorcen, mocha. Psihis, metodia, bicuculi, zekemis, metodia, iti. Skidet, halvam, pra. Eseniari, gorlaze, megobrevo, site-ul drahteba, koe ganaș. Head-out, ramodenime, aramzadas, sotaniari, eseni, romusat, sundat, koe ganaș, gadatrialeba, omši chatreva, da, ubedureba. Ese ne ეხლა მოვიდნენ გორლაზე, რატომ ხაც არ ვიცი. Ალბათ აი პირველ მიტინგზე გამოსულმა ხალხის რაოდენობამ რაღაცნაირად შეაგულიანა და არიან აი გორლაზე. რაღაცნაირად არა, მარტო მაგან შეაგულიანა. მარტო მაგან, კი ბატონო. ათეშორის ძალიან სიმპტომატური რამე თქვა, მოდი ხე რაღაცა. არა, დავასრულებ ამას. ამას დავასრულებ და გიტყვი. ხო და შესაბამისად ეს გამოვლინ ეს ძალიან ბევრ რამეში გამოვლინდა. მაგალითად ბუკა თელავში რო ჩავა და ბლატაოს და კაცობს იქ Buta, sacatso, sablatao, asta da rac, sacartoloș. Buca. Buca Petriașul. Buta. Buca. Ho, e ca cum buca altui, era. Buca Petriașul, sablatao, sacartoloș. Suga naci sablatao, era. Da, buca si mitumete, era. Modie se vede. Da, baby ciutas. Da, baby ciutas. Iar buca sa-ți gamu, da. Ara li magi sablatao, sacartoloș. Ho, ragațe, tau sule. Ragațe, iar isa, rac, aruna gake, to. Unda, moicțe, schoana irat. Magram cargi, am asta vizava nebot. Ho, anna, gătat, Cușino, kide bodi șuf de șeva gine. Imi s-a blata o țară, riho. Mi s-a arsul cuvântul din gaun din are. Hoda, ce s-a bamisat, ce s-a bamisat. Ciutați, dar tu nebul, da gazuli, mă uida, da gazuli, da, disehla, rogonia, roa, ehla, mă uida, droda, gada, ida, vei vrea. Ipica, sangar și oaro. Ipica, sangar și oaro, dar mi-i vizat la cureș, cușii, ciucula, de disgineva. Hoda, roța, sacartoloși, angneva, America și cartol caț, aese, dedas, și a gine, gind hurși, da, gind. Ghiat, arahar, da, culi arsat, adamian. Aia s-ar tava. Realul. Da, asta m-a Rakuia, vatom, vatom, ce reteuma, zan simptomaturi ramet cu ararul, americii sau ce știu, am să achetebe, nu cu țarmu, dinet, care trasi zamen. Oare da, e realul, ba, va fi suana iradari, da? Su sa pi respirot, te panahe. Mă uheuit ina incidenti, ho, s-a dat sa Andrei Ohanașul, stau sta eshau, igața, Tuarce de bine, o star momat genelii, o agresivuli tipi, anrim ipicraro au ceva, masa cu stmenis, malde buleba, asa șem de gda, asa șem de gda, moicca,
ძალიან რესპექტაბულურად, სწორად თავი შეიკავა, აჯობა მის ეგოს, აჯობა მის ემოციებს და ასე შემდეგ, ხო? ნახე, ამ ადამიანზე როცა ამბობ მე, რომ ესე იგი ეს ამერიკის საელჩო ჯირასაკეთებს და გარეთ რას იზავსო, ხო? ეს ხო არასწორია, ეს ერთი. მე მეორე, როდესაც ამერიკის საელჩოში ხარ და იქ ესე იგინები, ანუ ესეთ პროვოკაციაზე მიდიხარ, დაახლოებით ხო ის არის აი უბანში პატარა ბავშვები, რომ დედასთან ერთად არიან და იქიდან მშობელთან ერთად რო აგინებ რა ვიღაცას, რო იცი, რომ მშობელთან არც ერთ შემთხვევაში არ დაკარტავს რა, აი 10-11 წლის ბავშვებზე ვარ საუბარი. და მეორე რაღაც რა, მე მგონია, რომ პირიქით არის, ანუ ესენი ესე ამ მოცემულობაში, სადაც სრულად გაბანკროტებულია ოპოზიცია, არანაირი ელექტორალური მხარდაჭერა არ გააჩნია, ხო? ეხლა რას აკეთებენ? და შენ წარმოიდგინე, ამათ რო ძალაუფლება მისცემ, მერე რას იზავენ, ხო? ანუ ხო ყველანაირ მეთოდს გამოიყენებენ შენ დასაჭაგრად, ხო? ყველანაირ მეთოდს გამოიყენებენ შენ რო რეპრესიებში გამყოფ, როგორც აკეთებდნენ, ხო, ნაციონალური მოძრაობის თვითონ მართველობის დროს, უშუალოდ მართველობის. რა გინდათ თქვათ, რომ ეხა ეს რა ქვია, დეპუტატი, ან ქართულ ოცნებას ისეთ დეპუტატები ყავს, რომ ვიღაცებს ცემენ და ის ყავთ ამრევი ლევან ხაბეიშვილი, რომელიც პირდაპირ არის ის ტიპი. მეგობრებო, მერძამი დავამთავრო, აი სტადიონზე რომ შიშველი გარბია, რომ რაღაცა გააფუჭონ და არიონ და შეადარეთ ნაცების დეპუტატები დავით კირკიტაძე და ისინი მართლა რომ ცემდნენ სიკვდილამდე. ანრის კომენტარი გაუშვა თუ შეიძლება ჩვენ საელჩოს ღონისძიებაზე, როდესაც ჩვენს მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად ვიმყოფებოდით, ჩემთან მოვიდა ეს ადამიანი, მთხოვა ორი წუთით რაღაცის თქმა სურდა, გამიყვანა იქვე გვერდით და ყურთან ახლოს იკადრა უკადრებელი, უბინძურესი პროვოკაცია მოაწყო, რაც იყო წარმოუდგენელი რა. და მაშინვე დაიძრა სწრაფი ნაბიჯით და ხალხმრავლობაში გაქრა. ეს იყო პრაქტიკულად შოკი, რომ ესეთ უბინძურეს პროვოკაციას აკეთებს ადამიანი და აკეთებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ღონისძიებაზე. მე რამდენიმე წუთში ის კვლავ შემხვდა, რა დროსაც მე მოთხოვა მას პასუხი, თუ როგორ იკადრა ესეთი უბინძურესი რა. და რაზეც კვლავ დაიწყო შესაბამის საუბარი და რა თქმა უნდა ჩემი მხრიდან მოყვა რეაქცია, მან მიიღო ის პასუხი, რა პასუხიც მას ეკუთვნოდა, პასუხი რომელსაც ნებისმიერი ქართველი კაცი, ვისაც აქ გააჩნია ღირსება და ვისაც ესეთი უბინძურესი პროვოკაცია არის შეურაცხყოფელი და უკიდურესად შეურაცხყოფელი, და მან მიიღო შესაბამისი პასუხი, რასაც მოყვა მცირე შეხლა შემოხლა, მათ შორის ფიზიკური. და ამის შემდგომ ამით დასრულდა ეს საკითხი. მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი დაფიქსირებულია კამერებზე და ძალიან კარგი იქნება, თუ კი ეს ყველაფერი გასაჯაროვდება, როგორ მოდის ეს ადამიანი ამ ჩემთან, როგორ თხოვს გვერდით გასვლას და როგორ მესაუბრება. და შესაბამისად შემდგომი კიდევ ერთხელ ეს იყო უბინძურესი პროვოკაცია, რომელიც თქვენთვის, ნებისმიერი ქართველისთვის არის უკიდურესად შემაშფოთებელი და უბინძურესი რამ, რასაც პასუხის გარეშე ვერავინ ვერ დატოვებს. ეს ადამიანი, არ ვიცი, გასარკვევია რა მდგომარეობაში იმყოფებოდა, ნარკოტიკული თუ სხვა ტიპის თრობის ქვეშ. ჩვენთვის ცხადია თუ რის იმკადრებელია, ეს გასაგებია პარლამენტში როგორ შემოიჭრა და ასე შემდგომ, თუმცა ამ კიდევ ერთხელ ამდენი რაღაცის გაბედვა და ესეთი ბინძური პროვოკაცია წარმოუდგენელი რამ იყო ჩვენთვის. შესაბამისად აი ეს მოხდა, ეს ყველაფერი იმედი მაქვს, რომ აღბეჭდილია კამერებზე და ეს ყველაფერი იხილავს ასევე დღის შუქს. მადლობ, დიდი მადლობა. Ну, როგორც უკვე მოსალოდნელი იყო, დავინახეთ, ეს იყო უბინძურესი პროვოკაცია, ჭუტლექსა მართლა ბოლო დონის გაბლატავებული მზე რა, რომელსაც ეხლა სისხლი უდუხს, სისხლი არა, სხვა რამ უდუხს ზარგებში, გონია რომ აეხლა მოვიდა მაგისტრო და დაინახა ეს მის მიერ ტრამვირებული, მისი ტელევიზიის მიერ ტრამვირებული მართლა წესიერი და პატიოსანი კაცი, მართლა ვინცაც ანრი იცნობს ესეთი ცივსისხლიანიც არის ხანდახან ანრი, ისეც არის, რა ქვია,
ჩამოყალიბებული კაცია, კაცო პოლიტიკოსი, მაგრამ ქართველ დედას რა შეაგინებ? ერთხელ, ორჯერ, ბიჭო, ეგრე არ არის, სადაც არ უნდა იყოს, შეიძლება აყოლოს, ეგრე არ არის, რა. ეგრე სადა არის, დედას რა შენ მერე გინდა რომ ყველა მოგითმინო? რა თქმა უნდა, ეგრე არ მოსულა. არა, ისიც ხო არის, შეხედე რა არის კიდევ მნიშვნელოვანი რა. ეს რატო არის ესეთი განსაკუთრებით ყურადღება მისაქცევის საკითხი, როცა ტელე არსებობენ ტელევიზიები, მათ შორის ტევე პირველი, სადაც ეთერში ხდებოდა სუჩხუბები. ხო და მათ შორის პოლიტიკოსები ჩხუბობდნენ. და იმაზე არამთქმა რა ეგეთი. მაგისთვის მიყავდათ, კაცო რა. არა, მაგისთვის მიყავდათ რა. ანუ არ არის ეგეთი ტელევიზიები, არისო ეგეთი ტელევიზიები, კაცო. ბაჯი გაწელი ქვია მაგას. და ეგ ტევე პირველი რო იყო, გახსოვს? არა, გახსოვს ეგ? სადა რომელი? ბიჭო, ბადრიშუბლაძე და პირველი სად იჩხუბეს იმან რა? ბაჯი გაწელი ტელევიზია იყო. ვახო სანაიასთან ტევე პირველში იჩხუბეს ბადრიშუბლაძემ და გრიშა ონიანმა და მერე ბადრიშუბლაძემ და გვარი დამავიწყდა იმ კაცის. ანუ ტელევიზიებში რო ხდება ჩხუბი და ზუსტად მაგ მოტივით რო იწვევ რო ცეცხლი რაღაც ცეცხლზე ნავთი დაასხა. ანუ ნახე როგორ ის რაღაცა თან ბოლო პერიოდის ანრისა და კი ემოციურად საცემია. ყველანაირად საცემი იყო, მაგის დედავატირე. ადამიანი რომ მოვიდეს და ყურში გინება მითხას ერთხელ, ორჯერ, შეიძლება უბრალოდ კაცი თუ ხარ და თამოყვარეობა თუ გაქვს, შეიძლება გადაკეკიტოს და შეიძლება უარესიც უქნა ცემის გარდა, მაგრამ პროვოკატორი დედააფეთქებული ტიპი, თავის დედააფეთქებული ტელევიზიანა რა. უნდა მორჩეს ამათი პარპაში. უნდა მორჩეს ყველაფერთან ერთად, აი ამათთან ერთად, ეს ტელევიზიებიც აღარ უნდა პარპაში. ეს ტელევიზიები, ბოდიში ტელევიზიებთან, ეს რაღაც კლოაკები აღარ უნდა ათხევდნენ ფეკალიებს რა. ბოლო დაპირისპირება თუ დაპირისპირება შეიძლება დავარქვათ მაგას ანრისა და ვატოს შორის, ხო გახსოვთ? ოდესაც ანრიმ გააგდო პარლამენტის დარბაზიდან. იმიტომ რომ იუზრდა. კომიტეტის თომა. ხო, იმიტომ რომ იუზრდა. იუზრდელო, წადი. იმიტომ რომ იუზრდა. მაგრამ მაშინ ადგა და წავიდა. ადგა წავიდა, მერე ჩვენ ერთი წა. მერე ჩვენ გავარჩიეთ ეგ საკითხი, სადაც მაგრა დავცინეთ ვატოს, იმიტომ რომ ყველაფრით არასწორად მოიქცა, ეთქობა არ დაიბოღმა, გაბოროტდა, გაბრაზდა, აბა არა, არა, და რაღაცა გაბრაზებაც არ არის. ანუ ეგა არა, ანუ ამ აქციებს ხართ ეხა კურაჟი ამათ. კი, რა თქმა უნდა, კურაჟი. რატომ მას არ ვიცი რატო. ხო და კურაჟი. მერე რა მოყვა, რატომ რო ოთხმა კაცმა მცემაო, შუშის ის რა ქვია, ჭიქები მესროლესო. და თან ანუ ჩვენ არ უნდა გავხსნათ, ნაცები არიან მიჩვეული, რომ ტელევიზიაში, ტელევიზიის საშუალებით იგინებიან, კამერების წინ იგინებიან და ბლატაობენ, Facebook-ზე იგინებიან და ბლატაობენ. და ნუ და ხშირად ესეთ რაღაცას არ მოყვება ხოლმე რა პასუხი, რადგან კამერების წინ როდესაც პერფორმანსს ატარებს ნაცი, ძირითად შემთხვევაში არ ეპასუხება რა ისე ფიზიკურად არა უნდა. ანუ ხა აქ როდესაც ესე დაიმარტო ხელა ადამიანი და ყურში ჩურჩულებს გინებას, ხო ნუ ყველა ლოგიკით ის უნდა, ნუ შეიძლება მეტის უნდა მოხდარიყო, მაგრამ ნუ ძალიან კარგი ბიზნეს შედეგობრიობა არის სრული. ხა ეგრე ნებისმიერ ადამიანს ის მოქმედებასა და შემოქმედება. არა, ეხა უყურებს და ესენი ნახე, ესენი, ეს ჯიგრები ნახე, ინგა ნახე ხა, ისტერიკაში ინგა შეხედე, იყლიყოებით. ქვეყანაში რაღაც საოცარი ხდება, საგიჟეთი ხდება, როგორ კონტროლოა ყველაფერი? კონტროლოა ყველაფერი. ანუ აი ვიეცად სალაპარაკო, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ეხლა ეგრე სადა? ილაპარაკონ ეგრე სადა? ეს დაახლოებით რას გავს ცი ამ დღეების განმავლობაში, რატომღაც მახსენდება. ადრე რო სირცხვილიას ჰქონდა აქციები და ინგა გრიგოლია რო კიო და ელენე ხოშტარიას იჭერენო და კაცშვილი რო არ იჭერდა და თვითონ რო ეხეთქებოდა. თვითონ ერთვებოდა ეთერში. თვითონ ეხე, არა, თვითონ ეხეთქებოდა მანქანა. არა და ერთვებოდა მე ეთერში რო არ იჭერდა. მაგრამ რაღაც მოხდა, ერთ-ერთი აქტივისტი, სირცხვილიას აქტივისტი რას ამბობდა, იცი? ესეთი არაადამიანური პოლიციაო, მე არ მინახავსო, ძღოლსო შეშამო ჰქონდაო. და მე ძღოლი და საბოლოოდ ველოდები რომ ძღოლი ან დაიჭირეს ან რაღაცა. მანქანა აუფეთქეს. არა, არა. ძღოლი დააბნიესო, საიცასული პარტია და ხდები. ხო, აქედან ინგა გრიგოლია ლაპარაკობს, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში ასეთი რამ არ მომხდარა. ერთი წამ დაამთავრა, ასეთი რამ არ მომხდარა, ეს არის всё რაღაც აპოკალიფსი და აი რისგან ქმნიან პროსტა. ინგა გრიგოლიას მე ხა ის გამახსენდა. ანუ ტიპი მივიდა. ხოშტარია რო იყო მანქანაზე, პოლიციის მანქანაზე რო ხტა და ბიჭო ინგა გრიგოლიას ეყო უტიფრობა, რო ეთქვა
Elena Hosares Icereno. Akawebeno. Elena Hosares Icereno. Asul iqo mankanaze. Policis mankanaze kapotaze. Anu titon aravni ara da chamoiqvanis. Ki. Ro gaegzelebinat gza. Da akawebeno bicho kamera igebs am qolas. Erti erti gamura kasis video minda gaushva. Sheleba. Cum am bulit mesmis razguli spopșe nișe pitruș cu texte guli spops își dă își vim im dgomare oba sim situația romlita cu da mitrat sau bari simulațias imitațias mai pe zalia sa macu zalia în cargia Sixtus Capella Michelangelo's slășinele Sixtus Capella și tai am dros Michelangelo ro da cureb ai da să gândești ragat snair gaușit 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 cu ce îți imitom rom esquelaperi ari zalian zalian ara gulțpeli kichuri ai kichuri ragața kichis ganz ra ari kichuri i ra ari kichu amis nazarmoebebia tavidan bolomde kichuri polifonias da galobas sorad miut khom Sixtus Capellaši kho kultur samistros mier kho kho magazia magazia kho magari mara kichuria ai es martla unichom tserali es martla Gheorghi Didi Sarchvineli Didi iqo zaliano da Tamar Mepe sheshindao Didi Bodichi amas ro vambob Gheorghi Rusis amas mara citirebas vaqten am es arari kichi es araris mere ro tserden ragats saharebaze ragats tipebi ro gamoviden is ragats sigizigiji Sigijev, am mai sisi scoag da cerele, Tamar Mepe sa isgaudau sa quarele, tau sueliu. Ho, nu ai, da risc gamot mere magra. Mama mi scoate la mochta. Magra, ce jores, talia, nesa. Da magra utra care, bine, da cum si sara, chai psara da. Mama mi simi, uite ce var nadestan, damit tai cavi, ce mișuiliu. Ho, maxus carga. Nu, bine, nici ursul și de bai. Ce var nadestan, mi-o da, ce var nadestan, da, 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 anu, esare, anu. Da mere bodișim o ihata, hoiți? Mere, am nazarmoebishti chalebshi bodishi moixada. Bicho, es aris anu. Ara, gavagzelep, ra. Meria magari ragatsia. A, kide ambobs, ra. Imito ro ik aris kulturis ministri, romelits, nu, kho, ai igive gavisane salomzurobis shulis es ragatsa tviti, tu rar vitsi, fraza rom. Catolicul Sirce și Vatican și șeful Patriarhii Save Maria, Zalian Cargi de Mșuenieri, Magram Ra, Europul și Narcis Mata Rebelia, Igivesa Patriarcos, poziția, toate Igive Unțire, Sobe Bismimar. Azi, Har! Ara, vreau, Ganmarta, v-am sigigis. Catolicul Eclesia, LGBT, temis, sinam de Ghiaris. Catolicul Eclesia, șelbu, vreau, Casradatski, are განწყობილი LGBT temis mimar. Ცოდვათ ითვლება LGBT temis მისთვის დახასიათებელი გამოვლინებები. Და არ შეიძლებაო იქ იმის გაჟღერებაო კათოლიკურ სივრცეში, რომელიც ჩვენზე მკაცრად უდგება ხშირად ამ ამბავს. Იმიტომ რომ საქართველოს ეკლესიაც ესე უმცირესობის წინაამდე ასეთ პოლიტიკას ატარებს. Ესე იგი ეს ხო არის, აი პროსტა უბრალოდ არ ვიცი, როგორი დემაგოგია, როგორი საგიჟეთი, იცი? Სასახად კაცო. Მაგრამ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო შემდეგი რამ. Ვაშა ბუგაძე იწუნებს იმ განცხადებას, რომ რაც იყო მეტაფორული და ისე ძალიან სასიამოვნო განცხადება, რომ პატრიარქმა ამ გალობით და ის რა რომელიც განხორციელდა Sixtus Capellaში მიქელანჯელოს ფრესკის ქვეშ, საქართველოს შეიყვანა ევროპაში. Ანუ ეს ხო თავიდან ბოლომდე მეტაფორული ნათქვამი არის რა და ანუ ეს არ არის რაღაცა დადებული დოკუმენტი რომ აი ეს ევროპა გაფორმდა ამითი რა ანუ სენტიმენტი არის რა თავიდან ბოლომდე გვერდით უზის ქეთი დევდარი არის ქალი რომელიც ამბობს რომ საქართველოს თუ რაიმე იყო ევროპული იყო მიშა ქალი რომელიც არის მიშაზე მაგარი მიშის ქალი რომელიც რაღაც შუქი მოვიდა მიშას მადლობა რომელიც მიშას უხთის მადლობას იმის გამო რომ გვატყუებდაო მაშინო რომ უკეთესი გვეუბნებოდა თქოს რომ საქართველოს ყველაფერი კარგად არის მაგრამ მაგითი ხო გვაგულიანებდაო და კარგი განწყობას ხო გქვია რომ მაგითო იყო მაგარი პრეზიდენტი ანუ ეგ ტიპი უზის და დაცინის ამას ბიჭო ხტები რა სიგიჟეტრია ლეებს ხო და ნუ ეხა ეს რო ბოღმის ბუკეტი არის და საქართველოს ნებისმიერ ტიპის ამასე ზიზი ჩაკრულო რო ბიჭო უყურე გავიდა იმაში კიჩი თვითონ კიჩი ეს როგორი საქართველო არის ყურე ეგ არის საქართველო რომელიც ამას რატი ამაღლობელს ესეთ რატი ამაღლობელს საკე გვექნება აი ყო სადღაციდან გამომცხوار კულტურშაკებს და ხო საზოგადო მოღვაწეებს რატომღაც
ესეთ საქართველოს ამათ არევასი რომელსაც რევოლუციური მიტინგი მიყავს არ დაგაგვიწეს კაცო რევოლუციური მიტინგი ამას ხო ესეთ საქართველოს არევასი არა რაც ეროვნულობასთან არის ახლო არევასი ადათთან რაც არის ახლო ტრადიციასთან რაც არის ახლოს ანუ იდენტობასთან რაც არის ახლოს რა ამას ვან ვაფშე სხვანაირ მამას უნდა რაღაც ისეთი ლიბერალური და რა 5000 კაცი 5000 ლიბერალი 5000 სული ლიბერალი რომ ბედნიერი იქნება სრულად აი ეგეთ საქართველოს უნდა რა დანარჩენ ყველა სხვა გამოვლინება ამისთვის არის კიჩი გოიმობა სიბნელეს იმრუშე რა ვიცი 1000 გიჟე რა ამას ანუ ეხა ამის ბაბლში რაც არის ის ბევრად კარგი იქნება რომ ფუსი რაიოთი რომ იყო ჩასულიყო იქ და ის პანკ შოუ გაიკეთებინა მაგაზე იყოდა რომ აი ეს იყო ნამდვილი ხელოვნება კი ბატონო მოდი გავუშვათ მეორე ხელოვანი ეს ბიზნესი მოკლულო მუსიხარ სახლში ნუტირი მწარებს ეყოფა მოთქმა გამოდი გარეთ ხომ ხედავ ქვეყანა თავზე რომ გემხობა სახლიდან გამოდი ტირილი გეყოფა შლიან და ალყობენ რასაც შენაშენებ ისევზე გაზიან და დაპარპაჟებენ ცდილო რა ამაღლობელი დასაშენებს კაი. ოღდი გეთესა ბაღი მოგეხმან მოხარეს იმედი საქართველოს ქვეყანა ლაფიან ყროლიან შმორიან ტენიან ჩაოფში ტენიან რუსეთში ტენიან ქასმი აქვს რასაც შენ აქამდე ეცვალე გამოდი გარე და რაღაცა შეცვალე ასე შეიძლება ჩაცვე და გაგიშდე გადადე ოცნება გადადგი ნაბიჯი იბრძენი მიწა და ფეხქვეშნი ადადი გამოდი გარე და მთავრობა გადადგი იბრძენი მიწა და ფეხქვეშნი ადადი გამოდი გარე ჯორიგის გადადგომის შესახებ ამან ჩაწერა აი კიჩი რა იყო იმიტომ რომ ეს არის კიჩი ალენ გინსბერგის გაუშვათ აბა აი გაუშვათ ახსენი ვინ არის ბიჭო აღონ აქთან ასაბუთებს ეს აი ეს არის კიჩი ლაშა ბუგაძე უნდა გამოვიდეს ეს უნდა ჩართოს და უნდა თქვას რომ ეს არის კიჩი უგემოვნობა გოიმობა მარა ლაშა ბუგაძე არის ზიგი ზუზა იგივე ჟანრის პოეზიის წარმომადგენელი რაც არის რატი ამაღლობელი იმიტომ ორივე ამაღლობელი ტუალეტში წერენ უნიტაზზე რა და მე არ შემიძლია არ ვაციტი რომ რეალურად გენიალური თანამედროვე ქართველი პოეტი ტარიელ ჭანტურია, რომელმაც ამ ორ მაშინ ალბათ ერთ კიდევ ახალგაზრდას, როდესაც ტუალეტის შექმნადობაში, ტუალეტში, ტუალეტის შესახებ გაანდეს საზოგადოებას, მე ძმაო ეგრე სად არის თან მოიცა გავხსენო უნდა თან ლექსი არა ლექსის წერა არის ტანჯვა ეგრე სად არის თან ლექსი წერა ტანჯვა ხო და ნუ ამათ მან ლექსი წერა და ბოდიში და ჯმა გაიგივეს და ეს საერთოდ ხო ის არის თან უკვე მანამდე ხო ეგ იყო რა ტანელ ცენტრი რა თქო თან ლექსი წერო ტანჯვა ხო და ამათ მან გაიგტოლობა დასდეს ამათ ლექსი წერა უკვე დეფეკაცია არის რა ოღონდ ვირტუალ ვერბალური ხო და ანუ ეგ ძალიან მაგარია რა ბიჭო ანუ თავარი გოიმობა რა არის კიდე რომ ნებისმიერი არტისტი, რავი, ვისაც ინა ამერიკაში გადავხედოთ, სამხრეთ ამერიკაში გადავხედოთ, რა ვიცი, ამათ პაბლო ნერუდა როგორ შევადარო, მაგრამ ნუ არა არ შევადარებ. ანუ ესე ვულგარულად, ვისთანადარებ. ხო და არ შევადარებ თქო. ესე ვულგარულად, ბიჭო, ანუ თავრობა და დემიან ბედნი იყო ეგეთი ძალიან მაგარი პოეტი, რუსი. დემიან ბედნი საკ, ხო, ნუ ოღონ ოღონ პროპაგანდისტი როგორც მაიკოსკის ეძინა რა. ისი გაცილებით ნიჭიერია ამ ტიპებზე დემიან ბედნი. აზი არა ორმინა ამარა. აი პროსტო ნიჭიერი იქნება რა თქმა უნდა. აი, აი, хорошо. ხო და შეგაწყვეტინე ბოდიში. ხო და ანუ ესეთი გოიმური, ესეთი ერთგანზომილებიანი, ანუ ესეთი მეტაფორისგან, რაღაც ესთეტიკისგან, ფონეტიკური სილამაზისგან დაცლილი, ბიჭო, აი რავი, ძალიან ისუათ მომისმენია და თან ესეთ დროს ყველაზე მეტად არ მიქარავენ ხოლმე რა რო ეს არის თავიდან ბოლომდე სიმულაცია სახალხო პროტესტის და მღელვარების გამოხატვა ხელოვნებაში რა. იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს უახლოეს ქართულ წარსულში მსგავსი რაღაც რომელიც იყო მართლა ისეთი ხალხის ემოციიდან ნაკარნახები და დაწერილი შეიძლება რაღაც მომენტში კი პოპულისტური ჟღერადობის, მაგრამ ანუ ეს იყო მაშინ ერის თქმა, რეალური ერის თქმა, რაც ხო სისტემა უნდა დაინგრეს, რაც ხო ციხის კადრების შემდეგ. იმიტომ რომ ნუ მანამ ეს მართლა ემოციური და იყო რა, ანუ მან ეგ სამ სახალხო სათქმელი იყო რა. და იმიტომ დღემდე ძალიან ბევრი მაიცის ზეპირად ეგ სიმღერა. ანუ მაშინ ღეროდნა შენი პირით რა. ნუ ეს რატი ამაღლობელის ეს სიგიჟე, კაცშულს არ ემახსოვრება უკვე დღეს. ვინც რამდენ ხანი არ უნდა მოусმინოს და ეს იქნება
Schașurs, vinem unde găci, atunci zic mi-mi spunci, lasă buga de răsăz la paracops. Ii unde găvi, de sâmi video, ori vitom amis critica aria, da e gerti ce daș deba. Kichuro baze da, goimo baze da, da primo baze da. Demian Bednis lexi chagi, da merit aici. Moi sade, apa lexi de cai gama, maxe nechat aici, it caut umagres lexi, esaris. Halchuri, tânămedrove halchuri, tânămedrove halchuri. Halchuri. E clau, ertit zâmbet. Ertit zâmbet. Tânămedrove carturi halchuri, lexi. Amazeda imi. Tânămedrove halchuri lexi bigoa. Galașe bula buga, amagle bula trăzi. Mamulo saguarelo, rageșuele ba ați. Șuenier lexia. Patosi, momțos. Ritmata ce obas. Araușaus. Da, tu ca cenzură ikneba, cenzuras davadeb. Ra ari sa cenzură, ca tratri ra tas. Tlarci, șelbe ese tva, tlarci, ce bavșevi tamaș. Ki baton. Kho, moklet es ide ertkha mop, ari ragasa tendencia, rom blataoben narsebi. Ai Khabeishvili, magalitat, chen chamide. Kho, bodishi, ai Andris temaze, kargi gamoqmoveba ikneba. Ushin chven ra videos nakhe, gaqsos Khabeishvilis. Ki. Sad iqo khalktan shekhvedraze, ik 3 minutze ro abo. Shen gagitares, ekha egro etsema. Dubinkis gaqraze ik Khabeishvili etsemat. Nu, ai. Nakhe ra khteba. Qvelaze logikuri gaqraze. Ara, nakhe ra khteba. Datsvin dadis. Ara, nakhe ra khteba. Datsvianat. Tu gaxot mi tu harassment kampania iqo WhatsApp-shi, mi tu kampania ro iqo. Pirueli, vin gaitzira, Weinsteini, ho? Weinsteini ro restoranshi iqo, da ro tsemes, gaxot ek kadrebi, liberalebo. Nu ts artxes, ra. Oi gul, ho. Ramnshoba knu izalades, ra fizikurat. Rogor dadebit shepaseba moqva, itsi liberalebisgan? Imitoro pirulebi egeni arian. Ekha nakhe. Gushin magalitat Levan Khabeishvili umarats utkhra im adamians, khalks da khalks da ra sheuratqopats miaqena. Imi natsameb adamianebs romlemats mishas tsixe gamoiaris ikro mokhvedro da kheli ar vitsi kanzomieri ikneboda me pikrobdi ro sheileba zustad ar vitsi tavidan ro tkvi ro tavi sheekaobina imito ro ikide imat ar misemodat laparaki to ro vato tsereteli ro kha satsemi ikneboda da ideashi satsemia da adamiani ro gamugitsvels ara sparames vambo kho magas vambo ro provokatsiaze romots anu isets getqvis autsileblad gagaketebinebs ekha ჩვენ ბევრჯერ გვილაპარაკია რა ამ თემაზე ვახოსანაია როგორც იქცევა არა ვახოსანაია ავადარი როგორ უბრალოდ პასუხს არცემთ ხო თორე არა ავადარი არა არ შეიძლება ავადარი ავადარია ფსიქიკურად პრობლემა მენტალური პრობლემაა მენტალური პრობლემაა დარწმუნებული მერე მისი პოსტებიდან გამომდინარე 10 ჯერო დაწერა 100 ჯერო დაწერა ვიძინა ივანიშვილი ოლიგა გავიგე მარა მენტალური პრობლემებია მაგალითად ჩვენზეც ძალიან ცუდა არა ყველაზე აბსოლუტურად იცი რა არის ჩვენ ტელევიზიის ანალიტიკურ ჯგუფზე ყველა ჩამოია. კი ბატონო და პრობლემები აქვს ჩემ მე მაგრამ ნუ არ შეიძლება რა. სიტყვის თავისუფლება ზოგადად როგორ ესმით იცი ჩვენთან რომ ჩვენი გინება შეიძლება. არა არა, აბსოლუტური თავისუფლება უნდა არსებობდეს და მე სიტყვის თავისუფლების ყველაზე უკეთესი უფრო უკეთესი განმარტება მაქვს და ძალიან მომწონს ეგ ინტერპრეტაცია რომ თქვენ თავისუფალი ხართ იმაში რას ითქვით, მაგრამ აღარ ხართ თავისუფალი შემდეგ კმედებებში და უნდა იყო პასუხი უნდა აგო. ან ნახე, უფლებები არ არსებობს, უფლებაც ხო, მაგალითად არ აქვს ცხოველს. იმიტომ რომ უფლებები მოვალეობების გარეშე არ არსებობს. რა თქმა უნდა. შესაბამისად, ჩვენ თუ რაღაცას ამბობ, ამას აქ თავისი კულტურა, თავისი ლოკალური განწყობა, ანუ რისი თქმა მინდა, შენ რო ჩახვიდე მუსლიმურ მაგალითად ესეთ პურიტანულ ქვეყანაში და იქ სიტყვის თავისუფლება გააიგივო როგორ ეს აბსოლუტურ თავისუფლებას იქაურობ რაღაც იქაურ ტენდენციებს მიეღანო შეურაცხყოფა იქაურ საკრალურ რაღაცას ხო ხო იცი რომ ვერ გამოხვალ ესეთ სახსალამათი აქაც ქართულ სოციოკულტურაში ქართულ ყოველდღიურობაში ну дедис гинеба არ არის აი მე მაგალითად ხო აი ამასთან დაკავშირებით აი მე გეტყვი რა მე უგულავას ხო დედა შევაგინე გუშინ მე მზადვა რომ მოვიდეს უგულავა ან მაგის ზმაკაცები ვინმე ან მაგის არ არის პრობლემა არა არა ну მე ხო მზადვარ მაინც შინაგანად დედა ხო შევაგინე ჯიგრულად და მე მაქვს ახსნა რატო შევაგინე თუმცა ახსნა ხა ესეთ შეურაცხყოფის მერე არ მოსულა რა მე მზადვარ შინაგანად რომ შეიძლება პასუხი მომთხოვოს მაგან ან მაგის მაგ ზმაკაცებმა ხო და მაგაზე ვიცი ეს რა ციხე მასალო რო ყველა შენ სიტყვას უნდა მოხვეს და შეიძლება მოხვეს ატვეტი რა და სრულიად შეგნებულად
მივდივარ ხანდახან მასეთ რაღაცაზე რა. რაღაცები და შეგრძნობლად უკან მიხევ, ხო? მაგრამ ეგ ეხლა მაგათ არიციან. მაგათ გონიათ რომ მაგათ აქვს უფლება რომ დედა უტინონ საქართველოს, ყველაფერს შეაგინონ. იქნება ეს თამარ მეფე თუ ერეკლე მეორე, ყველაფერი გაწაბინწონ და მეერე უბრალოდ როცა ატეცეუნებიან. არა, არა, ჩვენ გვაქვს აგერ რამოდენიმე кейსი ეგეთი. ბერძენში უფრო დედა აგინონ თელავში. ვისი ბრალი იქნება? მაინც რაღაცას ყვები. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე кейსი, სადაც რაღაცა ეგეთი ლიბერალა ტიპი წერდა რომ ნეტა ესენი შემახვედრაო რა სადმე. თან ძალიან ცუდად იგინებოდა. თქვენ გაგინებოდა. ხო, ნუ ერთი ორჯერ რო გადავეყარეთ. ვაი, არ ვიცი რა, ტიპს ისეთი რაღაცნაირი მორიდებული სახე ქონდა და ესე იგი. დაელაპარაკე? არა, არ დაულაპარაკე, მაგრამ ნეტა გადამეყარონ სადმე, ისეთი ნათქვამია ხო, რომ ეძებ და ოცნებო პრო სადმე შეგხვდნენ და პირიქით გამარჯობა და ესე რო გავა. მიხვდი კლავიატურის ლომია. ხო და ნახე, სხვა რამეს ვა, მათთვის გინებას აქვს სრულიად სხვა მნიშვნელობა. ხო, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. მათთვის გინებას აქვს ის მნიშვნელობა, რომ ამას მოქმედება არ უნდა მოყვეს. და შესაბამისად, ნახე, მე თუ ამ ასე საიდან მოიტანეს ეგ? ალბათ Facebook-ში რჩება. ალბათ რადიკალ იმ Facebook-ში ხო ვერი მოქმედებს, შენც უნდა შევაგინო და ყოველთვის ვერბალიზაცია ხდება, ანუ ფიზიკური დაპირო, ანუ სიმულირება ხდება რა რეალობის, აი მეტავერსში როგორც იქნება სიტყვაზე მე და შენ ეს ავატარები რო იყვნენ, იმათ მაგინონ ერთმანეთზე ის, მაგრამ ფიზიკურად ხო ტკივილს ვერ მიიღებ. ხო, ნახე, თქვა მე ვარ მაგ იდეოლოგიის მომხრე. შენ არ ხარ, ხო, უნდა შეგითანხმდე მინიმუმ ხარ თუ არა თანახმარო, მე გაგი არ მეთანხმები. შენთვის არის საკრალური, ხო? რაღაც დაუშვათ. ხო, აი მაგალითად მაგაზე რო ვილაპარაკოთ, მოდი ეგეთი რამე. ერთი რაღაც მინდა გაუშვა რა. ერთი რაღაცა გაუშვა და მე. მოემზადეთ. ეს არის ჯუტლექსას პირველი ცემა. კობახიძეს მინდა უთხრა, რომელმაც შემომხედა თვალებში, ჩამხედა თვალებში და მეგონა რაღაცა დავინახავდი ადამიანურს მის თვალებში და პირდაპირ შემომხედა და მითხრა რომ შეხარ ნაბიჯყარი. და ვერ გავიგე, აი ეს რა არის. ზაგაია. რაღაცა გონი არ ვანი ცუცი თქვის კობახიძეს რაღაცა შემომხედა თვალებში და მითხრა შეხარ ნაბიჯყარი. და მე გული მეტკინა. ხო და ანუ გური რასაც ლაპარაკობდა რა, ერთი რაღაცას ერთ კითხვას დაგისვავთ და მაყურებლებსაც მინდა რა დაუსვა ეგ კითხვა. თქვათ ადამიანს აქვს თმენის ვალდებულება რა. განსაკუთრებით იმას, ხო? საჯარო მოხელეს და ასე რომ ლიდერშიპის წარმომადგენელს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზღვარი სადგადის გინებებს შორის, ანუ რაღაცა ზღვარი ხო არის? აი წითელი ხაზი, რისიკითაც არც ერთი ადამიანი აღარ იტყვის, რომ აი ამაზე არ უნდა იმოქმედა. იცი, მე ახლა გეტყვი რა. მართლა მაინტერესებს. თუ პასუხი გინდა, მე გეტყვი. დუელების ეპოქა დიდი ხანია დამთავრდა და დუელების დროს და რაინდული ამოწევების დროს ძალიან ცუდ დროს, როდესაც ადამიანის სიცოცხლე ესე ძვირა და არ ღირდა და ღირსება ჩეს რო იყვიან ხოლმე უფრო მეტი ღირდა. ეს ზღვარი იყო რაღაცნაირად დაცული, იმიტომ ადამიანები საკუთარი სიცოცხლის შიშის ფასად უფრთხოდნენ სიტყვების გამოყენებას, ხო? მას შემდეგ რაც საკოლთა ჰუმანიზმმა, დემოკრატიამ და ლიბერალიზმმა გაიმარჯვა, ზღვარი ყოველ ათწლეულში, ყოველ ათწლეულში ისრება. მე სხვა რამე ვიკითხე. ანუ რა დღეს ვიკითხე? კი ბატონო, დღეს დაუშვათ, მე გეტყვი რომ 20 წლის წინ იყო სხვა ზღვარი. დღეს არის აბსოლუტურად სხვა და შეიძლება ეს ზღვარი საერთოდ წაიშალოს 20-30 წლის მე კი ბატონო გეთახმე მაგრამ სიტყვები გიცხრა ხო აი ნახებაზე მიდის ეხლა ნახე ამერიკის საოლქოს განცხადება რა ხო ჩვენო ვიცით რაც ლიბერალური პაბლი შევარდა და ну, а вот эти ай урдосავი შევარდნენ და რაღაცა კომენტარებს რა? არა, რო აი ჩვენ გვაკრიტიკებენ და ეხა ნახე რა, მაინტერესებს ის ზღვარი სადღაც, სადაც უკიდურესი ლიბერალიც ყველა შეთანხმდება, რომ აი ეს არ შეიძლება. არ უნდა დაუძახო გეო მაგალითად ზამამცირებლად მაგალითად. ვერ შეთანხმდება. შეგეო, ჰა? ვერ შეთანხმდება. რატო ვერ შეთანხმდება? შეგეო, არა. შეურაცხყოფა ხო არის მაგალითად? მაგალითად უჯახზე შეურაცხყოფა. როდესაც ჩემ პიროვნულად მე შეიძლება პიროვნულად ეხა რაღაცა უთხრა მოწინააღმდეგეს ისის, მაგრამ ოჯახზე შეურაცხყოფა. აი ბიჭო, ხო მაგას ამბობ. მე გეტყვი რა. მე გეტყვი, ყველა სუბკულტურას თავისი ზღვარი აქვს. მაგას ჩვენ არიან მაგაცები, რომლებთან შორის დედიზგინება მოსულა. არის საკა. შენ რო შეაგინო, შეკჭამს, მაგრამ ძმაკაცებში მოსულა. მაგალითად ციხეში, ისევ ციხის ისივაც. კურდულა დედიზგინება არ არის შეურაცხყოფა რა. ვიცი, ხო, მაგრამ გასაგებია. ხო, ანუ ყველა სუბკულტურაში არის სხვა სხვა რიგი. ეხლა აი ამ შემთხვევაში სად?
საქართველოში სადაც ყველა ის არ არის სხვა ლიბერალებს მაგაში შეუთახტე ლიბერალბაც შეუთახტე რაღაც აი კონკრეტულ იმაზე რა რაღაც არ შეაგინო რაღაც რაღაც ტიპით და რაღაც ტიპის დაუცხო ჯგუფებს მაგაზე გეტყვიან ხო ეგრე ხო დაუშვათ სექსუალურ უმცირესებებზე არა არ უნდა თქვა ადამიანზე შე LGBT თემის წარმომადგენელო ეს ხო საშიშეურაცყოფა აი შეურაცყოფა და ეს ისქვის რა არა შე რომელიღაც კონკრეტული ეროვნების ადამიანო ეგ არის კორექტული რაც არის რა თორე დედის გინება მამის გინება და სხვა სახის შეურაცხყოფა შვილის გინებაც შვილი ხო აი შვილი ალბათ შვილი ისეთ თემაა რა რომ ზოგიერთ ვიღაცებისთვის პრობლემაა კი ჯერ მაგრამ თუ ასე გააგზავნეს ეგეც არ იქნება პრობლემა მართვის მან თემა ხო ის ანუ ვიღაცას დედას რო აგინებ და თუ ამას ხშირად დაკეთებ და მარტივად ამბავი ხო აი იმიტომ რომ საინტერესო იადვილდება ვიღაცის დედის შეგინება თუ იადვილდება ხშირ შემთხვევაში გეუნებ და რა რაღაც ემოციურ მდგომარეობამდე მირო მისულს რომ ამოქეთქოს ანუ ესე იგი ეგ შეიძლება თუ არაფერი არ არის ხო ანუ შენს რო იგივენაერად გითხრან დიდად არაფერს არ გიზამს რა იმიტომ რომ შენ რატო გამოიყენებ ისეთ რაღაცას ხშირად ხმარებაში ისეთ იარაღად რომელიც იცი შენ რომ საპირისპიროდ რომ შემოგიტრიო ყველაზე მეტად შენთვის ემოციურად დამაზიანებელი იქნება რა კი ბატონო ხო და ანუ ეს რაღაც არ ვიცი კინოს ბრალია ამ კინოში რომ მარტივად არის ეს ანუ რამ გამოალაყა ცნობიერება ისე რომ დედის გინება მოსულა თემა გაიჩითა თან ანუ იმას რომ მაშინ ბიჭო გასაგები რაღაცა შუტკა თუ გახსენი ხო ანუ ბაზარი არა რა მაგრამ უცხო ადამიანზე ან რაღაც შორეულ ნაცნობზე ოპონენტზე ანუ როდესაც არა გაქვს რაღაცა კონფლიქტი არ არის და იმას მოდევნებული არ არის ეს რა. ანუ ეს პროსტა უცხინარ სიტუაციაში რა ვიზმავა ყველაზე უცნაური რაღაც არის ეგეთი თავისუფლება გინების. აი კიდე პირდაპირ გეტყვით რომ ეს მაჩო კულტურის გამოვლინება არისო, ვიღაც ალბათ ლიბერალი ქალბატონები წერენ, როგორც ყოველთვის ბევრი არიან. მაგას მარტო ქალბატონები არ წერენ. არა, ქალბატონის წავიკითხე რა. ხო, მერე მაჩო კულტურის გამოვლინება და სამწუხაროდ საქართველოსში მაჩო კულტურის ასეთი გამოვლინებები არ არის დაგმობილი ჯერჯერობით. ეს არის პასუხი. კარგი, მეგობრებო. მოიც ამ შემთხვევაში ანდრე თუ მაჩო არის ის ვინ გამოდის? ის მსხვერპლი, ანტიმაჩო. დაზარალებული ტკივისო, ეგეთ გამოთქმაიდან, მართლა დაზარალებული ტყვიროდან, ტყვიროდან ერთი ციოკი ქონდა. ხო, მაგრამ რაც უეჭველად ვიცით, ხო, და რაც არ ვიცი, აბსოლუტურად ყველასთვის ალსახა, რა ისტერიკაც ატეხა. ვატო ზერეთელმა. ევები რომ მთლიანად. ევო პირველმა, რა ისტერიკაც ატეხეს, როგორც უნდათ ამის ტრაგედიად გასაღება და როგორც უნდათ ამის ესე იგი თავდასხმად ყოველგვარ მიზეზი არ არის ეგ ერთი მაგრამ როგორი უტრირებაც უნდათ ამ ამბის რომ აი ეს არის ქვეყნის დაქცევა და ესენი ნახეთ გარეთ რას იზამენ და ასე შემდეგ ხო ეს არის ყოველად უღირსის აქციელი და ამასთან ერთად ის რომ ვატო წერეთები ხა ირაკლი ზარქუამაც დაწერა რომ საშინელ პროვოკაციაზე წავიდა ვატო წერეთელი ძალიან ბინძური რაღაცები უთხრაო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იქვინც ვიყავითო იმას რომ ამბობს რომ ჩვენც ვეხმარებოდით და ჩართული უყავით ამ იმაში ეს არის დაბრალება და ძილისამებაო რა რა თქმა უნდა ხა არც ერთი ადამიანი არ ფიქრებს იმისგან რა ქვია ანრიო ხანაშვილისგან რომელიც არის ძალიან წესიერი და ძალიან კარგი ადამიანი ვიცნობ ჩვენ კარგად მას რომ რამე მხრივ ესე იგი ვატო წერეთლის ნაერ დაბიო ტიპს დაესხმეოდა თავს ხო შანსი არ არის და ამას მე ზარქუა და ოდიშა არია კიდე მივიდონე ხელებს გადაურჩა ვიღაცა ჩაეტო ვიღაცა მე გიტარა მოიღო და იქიდან იარაღები დააძრო და აყვა ბლოკბასტერი რა ან ვინმეს დასწრო არა ხო და ნუ ვატო კიდე ისაა შეიძლება გაიჩსოს ეს ბეიბი ჭუტა და მოყვეს რომ იმენა ფალფიქ შენის ბოლოს წინარო იარო დიდი მადლობა იმისთვის რომ ვიყურეთ მეგობრებო ჩვენ გამიტაცესო რატო არ ჩვენ ერთმანეთს ორ შაბათს შეხვდებით ხვალ დიდი გადაცემა და აუცილებლად ხო პარასკევია ხო პარასკევია და აუცილებლად ნოუ გული დამწყდა ორ შაბათამდე